შეხება ინციდენტს, რომელზეც მედია ჯგუფის წევრები საუბრობენ, ის ქუთაისში მას შემდეგ მოხდა, რასაც დაჯგუფება კოალიცია ქართული ოცნების ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ლუბა სანიტიძეს ბალახვანის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლა შეეცადა. მათი გამოჩენისთანავე შეხვედრის მონაწილეთა ნაწილმა ცოცხალი ჯაჭვი შეკრა და ერთწოდებულ მედია ჯგუფს შიგნით მოხვედრის შესაძლებლობა არ მისცა. გაღიზიანებულმა მედია ჯგუფის წევრებმა ამის შემდეგ ინფო ცხრას და მოსახლეობა შეუტიეს. هاي